რა გაგრძელება ექნება არაფორმალურ გარემოში დაწყებულ დისკუსიას და ვისაწყობს 40%-იანი ბარიერის დაწესება ხელისუფლების დაკომპლექტებაზე. რკინიგზა იყიდება, ვინ აპირებს შეიძინოს მძიმე ფინანსურ მდგომარეობაში ჩავარდნილი კომპანია და რა საფრთხეებს შეიცავს მთავრობის ინიციატივა. Საღამოშიდობის თქვენ უყურებთ მთავარ 6 საათზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. სიღარიბისა და სოციალური სიდუხჭირის კიდევ ერთი მსხვერპლი. წყალტუბოში სანატორიუმ გეოლოგში 58 წლის მამაკაცი სიცივისგან გაიყინა. მეზობლები ამბობენ, რომ უკიდურეს გაჭირვებაში მცხოვრები კაცი ოცნებობდა ისეთ ოთახზე, სადაც არ ჩამოვიდოდა წყალი და იქნებოდა სითბო, თუნდაც მცირედით მაინც. ტრაგედიის ადგილზე ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი ვაჩიბერაძე იმყოფება, რომელიც მომხდარის შესახებ ახლა უფრო მეც მოგვიყვება. 58 წლის ჯუმბერ ჩხაიძე სწორედ აი ამ საცხოვრებელ სახლში ცხოვრობდა, რომელსაც არ მიეწოდებოდა ბუნებრივი აირი. იატაკიდან მჭერიდან წყალი ჩამოდის, იატაკი მთლიანად ავარიულია, კედლები კი ნესტიანი არის და მთლიანად დაბზარული. ადგილობრივები აცხადებენ, რომ 58 წლის მამაკაცი ოცნებობდა ისეთ გადახურვაზე, საიდანაც არ ჩამოვიდოდა წყალი და იქნებოდა სითბო. ადგილობრივების განცხადებით ის მამაკაცი ხელისუფლებას პერიოდულად ხოვდა დახმარებას, თუმცა ხელისუფლებისგან არანაირი რეაგირება არ ყოფილა. მეზობლები აცხადებენ, რომ 58 წლის მამაკაცი 21 საუკუნეში სიცივისგან გაიყინა. ძალიან ცუდ პირობებში ცხოვრობდა. გათხოვის გარეშე იყო მთელი ზამთარი. ერთი კუხნა გვაქვს და იქანი პატარა საჭმელს თუ გავაკეთებდი და იმაზე გეითხოვდა ხელს და მე გადიოდა თავის ოთახში, გაყინულ ოთახში ეძინა. ოცნებობდა, რომ ოთახი ქონოდა ნორმალური. იქ ახლა ბოდის გიხდით, მაგაზე ტუალეტიც არა და არაფერი არა და ხამით რო ადგილობდა ერთი აგერ აქით უნდა გამოსულიყო. ეკონომიურად ძალიან ცუდ მდგომარეობაში. მან წინასწარ გამოიტანა სესხი და იგის დაუმთავრდა და ახლა არავითარი საშუალება ისეთი არ აქვს, რომ ნორმალურად მივხედოთ ჩვენს გარდაცვლილს. არავითარი პირობა მას არ გააჩნდა. ელემენტარული გაზი არ ქონდა, არც წყალი, არც დენი, შიმშილობა, გაყინულ ოთახში. აი ასეთ პირობებში, ასეთ კედლების ფონზე ცხოვრობდა ადამიანი და ოცნებობდა, რომ ცოტა ნორმალურ პირობებში ყოფილიყო ოდესმე ღირსებოდა ბინა და ვერ მოესწრო ამას. თავის სიცოცხლეში ვერ შეუსრულდა ის ოცნება და ახალგაზრდა კაცი გარდაიცვალა 21 საუკუნეში სიცივეში და შიმშილში. სიცივისაგან გაიყინა. ყველა ერთ და იგივე პირობებში ვართ. არ არის მეტნაკლებად და გამორჩეული ის კარგ პირობებში იყო და ჩვენ ცუდ პირობებში დაუშვათ. ყველა ერთნაირ პირობებში ვცხოვრობთ და დანესტიანებულია ყველაფერი, ჭაობითაა სავსე პირველი მეორე სართული, ვიყინებით ხალხი. იგივე მდგომარეობაში იყო მაგ მიცვალებულიც, გაჭირვებული ახალგაზრდა კაცი, გაიყინა. დაიღუპა, გახდა აი ამ ბინის მოლოდინის მსხვერპლი. უნიჭიერესი ადამიანი, მე არ ვიცი, ყველაფერნაირად დადებითი, კარგი პიროვნება იყო და ეხლა დღევანდელ დროს აი საშინე მდგომარეობით დაიღუპა. მოძრაობდა ხომ, დადიოდა ქუჩაში, დადიოდა კალიდორებში აქეთ ხომ, რომ არ გაყინული იყო და სითბო რომ ეგზნო რაღაც რა მოძრაობაში ახალგაზრდა კაცს. ქუჩაში იპოვეს. მთავარის ეთერში გასული ამ პირდაპირი ჩართვის შემდეგ შესაძლოა აი ამ შენობაში მოვიდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე შესაძლოა ჯუმბერ ჩხაიძის ოჯახის წევრებს დაკრძალვის ხარჯებიც გადაუხადონ, თუმცა მეზობლები და ნათესავები ამბობენ, რომ 58 წლის დევნილი ხელისუფლებისგან ყურადღებას სიცოცხლეში ითხოვდა. ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა წყალტუბოში მომხდარი ტრაგიკული შემთხვევის შესახებ. დევნილი მამაკაცი მის ოთახში გაიყინა. მთავრობა საქართველოს რკინიგზას ყიდის. გარდა იმისა, რომ ინიციატივა უსაფრთხოების თვალსაზრისით საფრთხის შემცველია და ის პირდაპირ ეწერება კრემლის გეოპოლიტიკურ გეგმებში, მისი გაყიდვის გადაწყვეტილება უცნაურია კომერციული თვალსაზრისითაც კი. საქმე იმაშია, რომ ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ, ანუ მას შემდეგ, რაც ივანიშვილმა რკინიგზაში ვითარების დალაგება მის დეიდაშვილს გადააბარა, ერთ დროს მომგებიანი კომპანია ახლა გაკოტრების ზღვარზეა. სატრანსპორტო გადაზიდვები კი 50%-ით არის შემცირებული. რა საფრთხეებზე და რისკებზე საუბრობენ ექსპერტები ამ ვითარებაში, რუსუდან ჯაბანიშვილი განაგზობს თემაზე საუბარს. რუსუდან გისმენთ.
ეხლა ექსპერტები, რომლებიც ასეთ საკითხებზე დიდი ხანია მუშაობენ, ამბობენ, რომ რკინიგზაში ნამდვილად არის რეფორმები გასატარებელი, თუმცა მათთვის მაინც გაუგებარი აღმოჩნდა რა იგულისხმეს დღეს მთავრობის წარმომადგენლება, როდესაც რკინიგზის ნაწილობრივ პრივატიზაციაზე ისაუბრეს. მაგალითად, აბჯორჯიას ხელმძღვანელი ვასილ ურუშაძე ამბობს, რომ რკინიგზა იმართება არაფორმალურად, შესაბამისად არ გამორიცხავს ის, რომ მიზანმიმართულადაც ხდებოდეს რკინიგზის გაკოტრება იმისთვის, რომ საბოლოოდ მოხდეს მისი გაყიდვა იმ პირზე და იმ კომპანიაზე, რომელიც იქნება, როგორც თავად ამბობს, არაფორმალური მმართველებისთვის მისაღები. ვასილ ურუშაძე ამბობს, რომ მთავარი პრობლემა და რისკი იმაშია, რომ შესაძლოა პრივატიზაციის შემდეგ ეს კომპანიის თუნდაც ერთი ნაწილი აღმოჩნდეს რუსული გავლენის მქონე კომპანიის მფლობელობაში, ვინაიდან ერთადერთი დაინტერესებული მხარე შეიძლება იყოს რუსეთი, არამომგებიანი თქვათ კომპანიის აქტივების შეძენით, ვინაიდან სხვა ბიზნესის თვალსაზრისით კომპანიას არ შეიძლება რომ გაუჩნდეს ინტერესი რკინიგზასთან მიმართებაში, მაშინ როდესაც რკინიგზის შემოსავლები იკლებს. რაც შეეხება ექსპერტების მეორე ნაწილს, მათ საერთოდ ვერ გაიგეს, უკაცრავად მათ საერთოდ ვერ გაიგეს, რას გულისხმობდა დღეს ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი, როდესაც საუბრობდნენ, მოსწავლოდნენ პრივატიზაციაზე. მხოლოდ რუსული ინტერესები შეიძლება იყოს ნებისმიერი კომპანიის უკან, რომელიც გამოხატავს სურვილს, რომ შეიძინოს საქართველოს რკინიგზა იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში ის დღეს იმყოფება, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ აკონტროლოს საქართველოს, ასევე აზერბაიჯანის სატრანსპორტო დერეფანი და არ მოგცეთ ჩვენ დამოუკიდებლად განვითარების შესაძლებლობა. საქართველოს რკინიგზას მართავს არაფორმალური ვერტიკალი, რომელიც არ იზიარებს სახელმწიფოს ინტერესებს, რომელიც ემსახურება მხოლოდ მათ პირად დაინტერესებას, რის შედეგადაც ხდება მაქსიმალურად საქართველოს რკინიგზის როგორც სახელმწიფო ორგანიზაციის ეფექტიანობის შემცირება. ცოტა გაუგებარია ზუსტად რის პრივატიზებაზე იყო საუბარი, რომ სატვირთო გადაზიდვების ნაწილი რამოდენიმე კომპონენტისგან შედგება, ეს არის სავაგონო პარკი, ეს არის სალოკომოტივო მეურნეობა, ეს არის დისპეჩერიზაცია, ანუ რაზე იყო საუბარი. ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, რომ დღეს სამწუხაროდ რკინიგზის გადაზიდვები არის დაახლოებით 10-11 მილიონი ტონის ფარგლებში, თუ შევადარებთ 7-8 წლის წინანდელ მონაცემებს, ორჯერ, შეიძლება ცოტა მეტჯერაც არის შემცირებული. იმ პირობებში, როდესაც ამხელა ზარალი აქვს, ეკონომიკურად ნაკლებად მიმზიდველი იქნება ალბათ, რაც შესაბამისად იგივე პრივატიზაციის თვალსაზრისით ალბათ მაქსიმალური ფასის მიღების შესაძლებლობას გამორიცხავს. ფინანსთა მინისტრმა დღეს გააჟღერა ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა მოხდეს რკინიგზის ერთი ნაწილის პრივატიზაცია. როგორც ვანო მაჭავარიანი ამბობს, განიხილება ვერსია იმის შესახებ, რომ ინფრასტრუქტურის ნაწილი დარჩეს კვლავ სახელმწიფოს მფლობელობაში, თუმცა გადაზიდვების ნაწილი უკვე გადავიდეს კერძო კომპანიის მფლობელობაში. ამ ინიციატივას დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებაც და მმართველი გუნდის ერთმა ნაწილმაც მხარი დაუჭირა, თუმცა კონკრეტული გეგმა, როგორც თავად ამბობენ, ჯერჯერობით არ არსებობს, როდის დაიწყება ეს პროცესი, ან როგორ შეიძლება დასრულდეს. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ვინ ჩაიგდებს ხელში არასახარბიელო მდგომარეობაში მყოფ საქართველოს რკინიგზას და იქნება თუ არა ეს პირველი ბიძინა ივანიშვილი. მთავრობა აცხადებს, რომ ის მზად არის რკინიგზა გაყიდოს. ურთულეს პოლიტიკურ ვითარებაში და უმძიმესი არჩევნების წინ ქვეყნის ხელისუფლებამ გადაწყვიტა გასაყიდად გამოიტანოს ის სტრატეგიული აქტივი, რომლის ხელში ჩაგდება ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ცდილობს და მაღალი ალბათობით ისევ ცდილობს კრემლი. ქვეყნის მთავარი სატრანზიტო რესურსის მიმართ თავისი ინტერესები აქვს ბიძინა ივანიშვილსაც, რომლის ოჯახის წევრები დღეს რკინიგზას არაფორმალურად მართავენ. იყო საუბარი, რკინიგზის პრივატიზაცია შესაძლებელი თუ არა და არის სტრატეგიული. ეხლა მე გეტყვით, აი ორ მარტივი ის თქვა, ყოფით მაგალითს. ჩვენი ოჯახში, აი ოჯახებში, ბინებში დენი, წყალი, გაზი, ინტერნეტი, ყველა მოეწოდება კერძო კომპანიის მიერ. ამბოლ სტრატეგულია ჩვენი შვილების სითბო იქნება ოჯახში თუ არა და იქნება. ამბოლ სტრატეგულია, აი ზემოთ ეხა რო გაივლის, ვაგონი რო გაივლის იმაზე, რა ქვია, რკინიგზაზე. შესაბამისად არ მაგმართულებით შეიძლება ფიქრით. დღეს რაიმე სახით საუბარი, რაიმე სახის წილობრივ მონაწილეობაზე, რამდენ წელს ყიდით, როგორ ყიდით თუ არ ყიდით, თუ ეს არის უბრალოდ, ასე ვთქვათ, შემოყვანა სხვადასხვა იჯარის თუ კონცესიის თუ სხვადასხვა მოდელებს არის ძალიან ადრე. ამიტომ ამ შემთხვევაში მოდი ტერმინი რკინიგზის პრივატიზაცია ამოვიღოთ იმიდან, რა ქვია, ხმარებიდან, იმიტომ რომ ეს არ არის არასწორი. არასწორი ამ შემთხვევაში ვანა მაჭავარიანი ამ შემთხვევაში
ჩვენ ხანდახან სამუშაო ენაზე ვიცით, რასაც გულისხმობთ, რასაც ვამბობთ, სამწუხაროდ ეს ყოველთვის. რა თქმა უნდა, ამიტომ მე მგონი საკმაოდ დეტალურად შევეძინე დეტალებში. მე გეტყვით პირდაპირ რომ რკინიგზის პრივატიზებას მთავრობა არ გეგმავს, არ განიხილება მსგავსი რამ და რაზეც იყო საუბარი და რაზეც იყო საუბარი ფინანსთა მინისტრის მხრიდან, ეს არის ძირითადად რეფორმა, რესტრუქტურიზაცია, რომელიც აუცილებლად უნდა გატარდეს მათ შორის რკინიგზასთან მიმართებაში, იმიტომ რომ იგივე ჩვენი ასე ვთქვათ ვალდებულები, რაც ევროკავშირთან მიმართებაში გვაქვს აღებული და ევროპული მოდელი აი მსგავსი ინფრასტრუქტურული საწარმოების და რკინიგზის ითვალისწინებს გარკვეულ რეფორმას შეგნით მას არ განვიხილავთ. ოპოზიცია ეჭვობს, რომ ხელისუფლებიდან წასვლის წინ ოლიგარქს განზრახული აქვს რკინიგზის საბოლოოდ ხელში ჩაგდება და ჯიბეში ჩადება. ოპონენტები თვლიან, რომ არც დღევანდელი განცხადება ყოფილა შემთხვევითობა და ივანიშვილის მიერ რკინიგზის ხელში ჩაგდება მათი აზრით ასევე სრულად ეწერება კრემლის სცენარში. რკინიგზის გაყიდვის შესახებ საუბარი შემთხვევითი არ არის, ეს არის წამოწდენა, ეს იყო როგორც ჩანს რაღაც ჩაწყობილი შეკითხვა და პირდაპირ გაახმოვანებს, რომ უნდათ რკინიგზის გაყიდვა. რკინიგზა, რომელიც არის ლიმონივით გამოწვეული, რომელიც არის ზარალიანი, რომელსაც მოგება რამდენჯერმე ქონდა მიზერული ან იყო წაგებაზე, რომელსაც ხუზარმაზარი ვალი და მისი აქტივები დასულია, მისი კაპიტალიზაცია დასულია მინიმუმამდე და სწორედ აი ასეთ ვითარებაში ვიღაცას უნდა უყურ, რომ რკინიგზა ჩაიგდოს ჩალის ფასად. რკინიგზა მაგისტრალური გასადენი, რომელიც უსადენლის სომხეთში და ასევე ენგურის სადგური, რომელიც ნახევარად არაკონტროლებად ზონაში, ეს არის სახელმწიფოს ის აქტივები, რომელიც დღეს არ იყიდება, ვინაიდან ეს არის სერიოზული რისკის შემცველი და პირდაპირიანი ირიბი კონტროლის დამყარება ამ აქტივებზე რუსეთის მხრიდან იქნებოდა ქვეყნისათვის ძალიან დამაზიანებელი. თუ ეხლა ბიზნა ივანიშვილს მიზნად აქვს, რომ სანამ ხელისუფლებას ჩამოცილებია, მან უბრალოდ ხელში ჩაიგდოს რკინიგზის საკონტროლო პაკეტი, ბუნებრივია ეს იქნება კიდევ უფრო უკან გადადგმული ნაბიჯი. ამიტომ რკინიგზის პრივატიზაცია აუცილებელია, მაგრამ იმ ფორმით, რომ ის იყოს საერთაშორისო გამჭვირვალე მომგებიანი საერთაშორისო კორპორაცია და არა ბიზნა ივანიშვილის ჯიბის რკინიგზა. მთავარი არხის რეზონანსული რეპორტაჟის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილმა ორბელიანის მოედანზე მისი მშენებლობებიდან კვალის წაშლა დაიწყო. ტერიტორია, რომელიც ოლიგარქმა მერიისგან კანონის დარღვევით იჩუქა და სადაც ის უნებართვოდ ახორციელებდა მშენებლობას, სასწრაფო წესით ნომინალურ პირზე გადაწერეს. დოკუმენტების ნაწილი საჯარო რეესტრმა ღამის 10 საათზე დაამუშავა. ის ადამიანი კი ვის სახელზეც პრესტიჟული ქონება გადავიდა, მანამდე ივანიშვილის ხეებს დაატარებდა. ოპოზიცია თბილისის მერის და თბილისის კონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის პასუხისგებაზე საუბრობს, მათ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემას ითხოვს და გამოძიების დაწყებით მოთხოვნით საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა გენერალურ პროკურატურას მიმართავს. გვაქვს ეჭვი, რომ ბიუჯეტის სახსრებით მოხდა სწორედაც მილიარდელი ივანიშვილისთვის დამატებით მშენებლობის დაფინანსება და კალაძეს ამაზე პასუხი უნდა მოეთხოვოს და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, ასევე კალაძის და თავართქილაძის პასუხისმგებლობის საკითხი. ეს თავართქილაძე არის ადამიანი, რომელიც ტოტალიზატორ მაგზბეთში კალაძის ტოტალიზატორში იყო კალაძის პირადი იურისტი და დღეს სამწუხაროდ ეს ადამიანი განკარგავს თბილისელების ქონებას და როგორ განკარგავს მილიარდელ ბიძინა ივანიშვილის დამატებით მისცა განუსხვისებელი ქონება. ზედაპირზედეს აბსოლუტურად ის ყველა დანაშაული, რომელთაც ჩვენ პროკურატურას დაინტერესება ვთხოვეთ, შესაბამისად ველოდებით გამოძიების დაწყებას და თუ ამას არ გააკეთებს ეს ხელისუფლება, ძალიან მალე რომ დასრულდებიან, აი უკვე თაროდან ეს კონკრეტული დოკუმენტაცია გადმოიდება და კონკრეტული პასუხისმგებელი პირები მიეცემიან სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში. ხვალ სასამართლო მამა გიორგი მამალაძის სარჩელის განხილვას იწყებს. მსჯავრდებული დეკანოზი ჯანმრთელობის უმძიმესი მდგომარეობის გათვალისწინებით მისთვის შეფარდებული საპატიმრო სასჯელის გადავადებას ითხოვს. ციხეში რომ მისი მკურნალობისათვის სათანადო პირობები არ არსებობს, ეს დაადასტურა სამედიცინო ექსპერტიზამაც. სასულიერო პირების განცხადებით კი სინოდმა დეკანოზის შეწყალების თხოვნით ერთხელ უკვე მიმართა პრეზიდენტს და მიუხედავად მისი უარისა თვლიან, რომ მეტის გაკეთება სასულიერო პირებს აღარ შეუძლიათ. ჯანმრთელობა უცვლელი არის, ისე პარალიზებული რჩება, ამიტომაც
შევიტანეთ შუამდგომლობა სასამართლოში, რომ მოხდეს საჯელის გადავადება და ელემენტარულად შეგვეძლოს ცემიზმის მკურნალობა. ხვალ ჩაენიშნა პირველ საათზე პროცესი საქალაქო სასამართლოში. გამომდინარე იქიდან თუ რა მძიმე მდგომარეობაში არის ჩემი ძმა, დიდი იმედი მაქვს, რომ ამჯერად საქალაქო სასამართლო მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას და 3 წლის უკანდელ, ასე რომ ვთქვათ, ცოდვას ჩემი ძმის წინააღმდეგ გამოიწვიდეს იმით, რომ მოგვეცემა ჩემი ძმის მკურნალობის შესაძლებლობა. ექსპერტიზის დასკვნა გადაწყვეტს, რამდენად რეალურია ის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რაზეც მისი უფლებადამცველები საუბრობენ და შესაბამისად სახელმწიფო მიიღებს ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. ჩვენ ამ საკითხში ვერ ჩავერავით, არ ჩავრევლოთ და არც ვაპირებთ ჩარევას. რადგანაც ჩვენ მასთან დაკავშირებით გავაკეთეთ შეწყალებასთან დაკავშირებით თხოვნა პრეზიდენტის სახელზე, ეს უკვე ყველაფრის თველია. მე ველოდებოდი ქალბატონი პრეზიდენტისაგან, რომ გათვალისწინებული იქნებოდა სინოდის მიმართვა და მე ამას დღესაც ველოდები, რომ იქნება გამოჩენილი სულგრძელება და გაითვალისწინებენ სინოდის თხოვნას. დედის და ბებიის სასტიკ მკვლელობაში ეჭვმიტანილ ახალგაზრდას განზრახ დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი მკვლელობის მუხლით ბრალი დღეს ოფიციალურად წარუდგინეს. 18 წლის მამაკაცმა მისი ოჯახის წევრები ნაჯახით დახოცა. ბრალდების აზრით ეს მკვლელობა ჩადენილი იქნა განზრახ დამამძიმებელ გარემოებაში წინასწარ შეცნობით და განსაკუთრებული სისასტიკით. 18 წლის მამაკაცის მეზობლები და ნათესავები ამბობენ, რომ ვარაუდობენ, რომ ბიჭი არ ყოფილა ბულინგის მსხვერპლი. მეზობლების თქმით, ახალგაზრდას კონფლიქტი არავისთან არ ჰქონდა და ისინი არ გამორიცხავენ, რომ მომხდარი ტრაგედიის მიზეზი ოჯახის მძიმე სოციალური მდგომარეობა ყოფილიყო. აი, როგორ და ბულინგი ეს არ არის მართლა. აი, ბულინგი ნამდვილად ვეცალმები. ბულინგი რა, ეს შობლების რომელიც უფრო ტკბილი იყო დედაჩემს. არ მოუდგენელი. ეგეთი რამე წარ ბავშვი შეიშალა. ბავშვი შეიშალა ჭკვილი. შეიშალა, რამე სხვა ყოლოს. და რამე სხვა ყოლოსავდა, რამე სხვა ყლაპავდა. აი, ჩვენ ერთი იმის მერე რაც ვახოსაც დაველაპარაკე. ბიძას, ანუ ვერ გამოვიტანეთ ვერანაირი დასკვნა. არ ეკლესიაში დადიოდა დედასთან ერთად ყველაფერი. არავის ერთ ზარს აუცილებლად გამოუშვებდა ვიცოლა ჩემი. მე თუ ჩემს შვილს მოვუწოდე რომ კარგად მოიქეცი რაღაცა, ან ადრე დაიძინე, ან პირი დაიბანეო რო უთხრა. ესე იგი ბულინგია, ესე იგი ზეწოლას ვაკეთე. რა არის განაირ ვინ მოიგონა. არაფერი არ ყოფილა ამბავს თავზე დაგანგალებდნენ, ხელს უწყობდნენ ყველანაირად. როგორ შეიძლება რომ ძალადობა თქონდეს ადგილი. ესეთ საქმეს უმიზეზოდ ადამიანი არ ჩადის. რა თქმა უნდა, ესე იგი პრობლემა თვითონ მასში იყო და არა სხვაში. ვინც ის რა იყო, იქნება ჯგუფური რაღაცა იყო და მაგათ არ აქვს უფლება რომ გაეცათ. ვიცი, სიდუქჭირე შვილების ზეგარი. აი ხო, ძიმე მდგომარეობა. აქ მაინც სისუსტე არის, რომ ერთხელ მაინც კარგად ვერ გააღზარდეს. ვერ აღზარდეს კარგად. ჩემი დაცვის შეხობს არედგინა ბრალი. სისხლის სამართლის კოდექსის 11 პრიმა 109 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით. ოჯახში ყოველდღიურ წვრილმა საკითხებზე კამათი, შენიშვნების მიცემა, საკუთარი პოზიციის არ გაზიარება ოჯახის წევრების მხრიდან, თვითონ როგორც განმარტავს, ოჯახში არსებული კონფლიქტი იმდენად მძიმედ ისახებოდა მის ფსიქიკურ მდგომარეობაზე, რომ აი ფარავდა, ასე ვთქვათ, სკოლაში არსებულ ბულინგის. ექნება თუ არა გაგრძელება არაფორმალურ გარემოში დაწყებულ საუბარს ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. ახალვის ერთ-ერთი თემა იყო წინადადება, რომ პოლიტიკურმა პარტიამ არაპროპორციული საარჩევნო სისტემით ხმათა 40%-ის ან მეტის მიღების შემთხვევაში მთავრობის დაკომპლექტება შეძლოს. ვის შეიძლება აწყობდეს ამგვარი შეთავაზება, ვინ როგორ უყურებს დისკუსიის გაგრძელების პერსპექტივებს, ნინო სამპურაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს მთავარის ეთერში მინულის.
დიახ, ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს შეთავაზება, ანუ ეს ინიციატივა 40% და ზევით, რომელი პარტიაც მიიღებს, მას შეეძლოს მხოლოდ რომ დააკომპლექტოს მთავრობა. ეს არის ძალიან რეალური შეთავაზება და ეს ყველას უნდა აწყობდეს, მათი თქმით, რადგანაც ეს იქნება საშუალება იმისა, რომ ხელისუფლების და ძალაუფლების უზურპაცია შემდეგ აღარ მოახდინოს არც ერთმა მთავრობამ, ისე როგორც მოხდა წინა შემთხვევაში და ხდება ახლაც, რაც შეეხება თვითონ მთლიანად აი მოლაპარაკებებს და დიალოგს აქვს თუ არა რაიმე აზრი, დღეს ოპოზიციაში ამბობენ, რომ უნდა შეწყდეს აუცილებლად პოლიტიკური რეპრესიები, პოლიტპატიმრები აღარ უნდა ჰყავდეს ქვეყანას და ამ შემთხვევაში დიალოგის გაგრძელებაც აზრი ექნება, მაგრამ ისინი ამბობენ იმასაც, რომ აუცილებელი არის, რომ ხელისუფლებამაც კარგად გაიაზროს ის, რომ მოლაპარაკებებისთვის დრო პრაქტიკულად აღარ რჩება და გადაწყვეტილებები დროულად უნდა იყოს მიღებული სწორედ ხელისუფლების მხრიდან. კომპრომისული ვარიანტი, და არსებითად საზოგადოების ინტერესში შემსვლელი არის, რომ რომელიმე პირველ ადგილზე გასულ პარტიას თუ უნდა რომ კონდეს შანსი, გარანტია კი არა, შანსი უმრავლესობის შექმნის, მინიმუმ უნდა იყოს 40 არსებითად აცდენილი, ხო? და არა მესამედის ან ნაკლების ხარჯების კონდა. აქ ოცნებაზე კი არა ლაპარაკი, ისინი ვერ მოიგებენ ერთ არჩევნებს. ნებისმიერ პარტიაზე ლაპარაკი და ეს არის დაპირება, რაც გაიცა საზოგადოების მიმართ. მეორე ნაწილი, ნებისმიერი შეთანხმების ნორმალიზაციის არის პოლიტიკური დევნა. ანუ მისი შეწყვეტა, პოლიტპატიმრობის გათავისუფლება. ეს არის პაკეტში. თუ ივანიშვილი მოვიდა გონს, ან შედარებით მოვიდა გონს და ეს ბრიყული და მავნებრივი გაწოლება გადადო გვერდზე, რომ ამ გზით აქვს შანსი ძალაუფლების შენარჩუნების, თუ ეს გადადო გვერდზე, მაშინ ის წამოვა ამ გონივრულ კომპრომისზე, განთავისუფლებს პოლიტპატიმრობას და შეწყვეტს დევნას. ეს არის პაკეტი. 40% რა თქმა უნდა იყო ნახსენები, იმიტომ რომ ეს ვთქვათ ის წინადადება, რომელიც ჩვენ თავის დროზე დიპლომატებსაც გავაცანით, ჩემის აზრით ხელისუფლებაც ხვდება, რომ ეს არის გონივრული ვარიანტი, ვინაიდან გამორიცხავს კრიზისების შესაძლებლობას, ხშირი კრიზისების შესაძლებლობას და გუნდს, რომელსაც ექნება 40%-იანი მხარდაჭერა მოსახლეობის აძლევს საშუალებას, რომ მთავრობა დააკომპლექტოს. ეხლა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ის როგორ საბოლოო შეთანხმება შედგება თუ არა და არის თუ არა მზად ხელისუფლება, ვთქვათ, გარკვეულ დათმობაზე. მე მოვუწოდებ ხელისუფლებას, რომ ასეთ დათმობაზე წამოვიდეს, იმიტომ რომ ეს იქნება პირველი ხელისუფლება თუ ამას გააკეთებს, რომელიც გადადგამს რთულ ნაბიჯს, მაგრამ სერიოზულ ნაბიჯ კრიზისის განსამუხტავად. მოლაპარაკებები დგას და გაჩერებულია პრაქტიკულად ერთი და იგივე ადგილზე. ეს განცხადება კითხებს ოპოზიციის საპასუხოდ გააკეთა უმრავლესობის ლიდერმა. მამუკა მდინარაძე ამბობს იმას, რომ ის რომ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს დემოკრატიული სისტემით არჩევნები, ამას უზრუნველყოფს მთავრობა, მაგრამ თუ როგორი სისტემით ჩატარდება, ამაში შეუძლია მონაწილეობა მიიღოს ოპოზიციამ. ამიტომ დღეს მამუკა მდინარაძემაც ოპოზიციას მიმართა, რომ სწორედ მათ მიიღონ გადაწყვეტილებები და ისინი წავიდნენ აქეთ იმ შეთავაზებაზე და დათანხმდნენ უბრალოდ იმ შეთავაზებას, რომელიც უმრავლესობის მხრიდან არის გაკეთებული და ეს არის 150 ვარიანტი. სამწუხაროდ ოპოზიციის ქმედებების და პოზიციის გამო, რაც აქვს დღეს დაჭერილი გვიწევს ერთ ადგილზე ერთი ადგილის ტკეპნა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ცოტა დრო დარჩა გადაწყვეტილების მიღებამდე, მით უფრო აიღებენ ისინი პასუხისმგებლობას, მაინც ვიტოვებთ ამის იმედს და დიალოგში შემოვლენ, რომელიც დიალოგიც იქნება საბოლოოდ განსაზღვრელი საარჩევნო სისტემით, როგორ ჩავატარებთ 2020-ში ჩვენ არჩევნებს. არჩევნები დემოკრატიულად რომ ჩატარდება, ამასთან დაკავშირებით გარანტიას იღებს ხელისუფლება, რა სისტემით ჩატარდება, ეს არის მათ შორის ოპოზიციაში დამოკიდებული და ამას მოგვიწოდებენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების. ეხლა მათი გადასაწყვეტია ამ რეკომენდაციას ისინი დათანხმდებიან თუ არა, თუ არ დათანხმდებიან ჩატარდება არსებული სისტემით. ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დიალოგი შეწყდა და შეწყდა მას შემდეგ, რაც მმართველმა პარტიამ გიგი უგულავა ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი მოლაპარაკებათა მაგიდასთან დააპატიმრა. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ხელისუფლებისა და ოპოზიციის პირველი შეხვედრა არაფორმალურ გარემოში ამერიკის ელჩის მოადგილის რეზიდენციაში შედგა, როგორც მთავარ არხს სანდო წყარო უყვება დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა ამ ფორმით ერთმანეთს დაპირისპირებული მხარეები შეახვედრეს. ვერც ბოიკოტის რეჟიმში ყოფნა ოპოზიციამ და ვერც ხელისუფლებამ ამ მიწვევაზე ბუნებრივია უარი ვერ თქვეს. ჩვენი ინფორმაციით შეხვედრის არაფორმალურობის მიუხედავად განხილული იქნა საარჩევნო სისტემა და მათ შორის წინადადება, რომ მხოლოდ ის პარტია და იმ პარტიამ დააკომპლექტოს მთავრობა, რომელიც 40%-ს ან მეტს მოაგროვებს პროპორციული საარჩევნო სისტემის მიხედვით.
ძალიან კონკრეტული გზავნილებით ჩამოდიან ივანიშვილთან და ამ შემთხვევაში ბუნებრივია ყობახიძე, თალაკვაძე თუ ნებისმიერი სხვა ქართული ოცნების წარმომადგენელი მთავარი როლი არის ის, რომ იყოს სწორი მესინჯერი, ანუ გზავნილი სწორად მიაწოდოს ბიძინა ივანიშვილს იმისთვის, რომ ის წამოვიდეს იმ ძალიან საჭირო დათმობაზე, რომელსაც ჩვენ აღვიქვავთ საჭიროდ ქვეყნისთვის, მაგრამ მან უნდა აღიქვას საჭიროდ საკუთარი უსაფრთხოებისთვის და იმისთვის, რომ არ დაასრულოს, როგორც ასრულებენ სხვა ოლიგარქები, მაგალითად პლახატნიკი იანუკოვიჩი და სხვა. ცნობილია მართული გუნდისთვის, რომ თუ კი კონსენსუსი ვერ შედგა, საქართველოს რჩება მომდევნო 4-5 წლის პერიოდში პოლიტიკური არასტაბილურობის რისკის წინაშე და ეს არათუ მართული გუნდი, ზოგადად სახელმწიფოებრივი ინტერესებისთვის არის მიუღებელი. ჩვენ მხარს დავუჭერთ საკონსტიტუციო ცვლილებას, თუ კი იქნება ფართო პოლიტიკური კონსენსუსი. ფართო პოლიტიკურ კონსენსუსად ვერ ჩაითვლება მხოლოდ ქართული ოცნებიდან გასული დეპუტატების მხარდაჭერა. ამ შეხვედრის გაგრძელება ალბათ იქნება უკვე ძალიან მალე, იმიტომ რომ საუბარია იმაზე, რომ მართველი პარტიაც ძალიან კარგად ხვდება, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს. ეს შეეხება როგორც პროპორციულობასთან უფრო ახლოს გადადგმულ ნაბიჯს, რომ მეტად გაიზარდოს პროპორციების რაოდენობა, ასევე ბარიერთან დაკავშირებული საკითხი და მათ შორის არის რეპრესიების შეწყვეტის თემა. არის იმედი იმისა, რომ რაღაცა კონსენსუსამდე მივიდეს ეს მოლაპარაკება. ევროკავშირის ელჩის თქმით კი შუამავლები ისევ შეეცდებიან მხარეები მოლაპარაკების მაგიდასთან დააბრუნონ. კარლ ჰარცელის განმარტებით ამისი რესურსი არსებობს, თუმცა გუშინდელი არაფორმალური შეხვედრის დეტალებზე ის საჯაროდ არ საუბრობს. მომდევნო შეხვედრის თარიღი ჯერჯერობით არ არის შეთანხმებული, თუმცა ამის შესაძლებლობა არსებობს. როგორც მოგეხსენებათ, როგორც მე, ასევე სხვა შუამავლებიც მუშაობთ, რომ გამოსავალი ვიპოვოთ. როგორც ადრე აღვნიშნე, შესაძლებლობების ფანჯარა ნელ-ნელა იხურება. იმედი მაქვს, რომ სასრუელი შედეგების მიღწევა მოხდება. გუშინდელ შეხვედრაზე, რომელსაც დიალოგის ფორმატი არ ჰქონდა, მხარეებმა მნიშვნელოვან თემებზე ისაუბრეს. არ მსურს დეტალებში ჩაღრმავება, რადგან ნდობა დიალოგისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს ხელისუფლების მიმართ დასავლეთის კრიტიკა კიდევ უფრო მკაცრი და კატეგორიული გახდება. ამერიკელი ანალიტიკოსები პირდაპირ ამბობენ, რომ თუ ბიძინა ივანიშვილის მთავრობა დაპირებულ დემოკრატიულ რეფორმებს არ გაატარებს ქვეყანაში, მაშინ ის უფრო მკაცრი შეფასებებისთვის უნდა მოემზადოს. ამის შესახებ მარშალის ფონდის ხელმძღვანელმა ტელეხიდის საშუალებით საქართველოში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად ისაუბრა. ნიშანდობლივი იყო ამ ღონისძიების სახელწოდებაც საქართველოს დარჩენა დემოკრატიულ კურსზე. იმ განცხადებიდან, რომელიც ვიხილეთ, ჩანს, რომ დასავლელი პარტნიორები არ აიგნორებენ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და ველი რომ ზეწოლა და მთავრობის ჩართულობისკენ მოწოდება არ დასრულდება. თუ ეს სტატუსკო შენარჩუნდება საქართველოსთვის და განსაკუთრებით ქართული ოცნებისთვის, უფრო და უფრო რთული გახდება აუხსნან მის პარტნიორებს, რომ რასაც ახლა აკეთებენ, ამას საქართველოს სწორი მიმართულებით მიჰყავს. ცალკეული პირებისა და პარტიის ინტერესების საქართველოს და ქართული ხალხის წინ დაყენება დასავლელი პარტნიორებისთვის გაუგებარია. გამოკითხვები აჩვენებს, რომ საქართველოს მოსახლეობას არ მოსწონს მმართველი პარტია, მაგრამ არ მოსწონს ასევე ტრადიციული ოპოზიცია. მათ სურთ ახალი შესაძლებლობები და ვარიანტები ჰქონდეთ. მონაწილეებმა დღეს კარგად აღნიშნეს, რომ პროპორციული სისტემა საჭიროა იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობები მიეცეთ ახალ ადამიანებს და მოძრაობებს, რათა ისინი პოლიტიკაში ჩაერთონ. იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოს მთავრობა და მმართველი პარტია არაფერს არ გააკეთებს იმისთვის, რომ აი ეს კრიზისი დაიძლიოს და აი ეს პრობლემები გადაწყდეს, ჩვენ ველოდებით უფრო კრიტიკულ განცხადებებს და უკვე შესაძლებელია მათ გადადგან კონკრეტული ნაბიჯები. ძალიან რთულია ამ ეტაპზე ლაპარაკი კონკრეტულად რა ნაბიჯები იქნება, მაგრამ ის რომ კონკრეტულ ადამიანებს ეს ყველაფერი შეეხებათ და ეს ადამიანები იქნებიან ისინი, ვინც მართლ პარტიასთან არიან დაკავშირებულები, ეს არის ფაქტი. ყველაფერი რომ მიდიოდეს ძალიან ნორმალურად და პრობლემა რომ არაფერი იყოს, ბუნებრივია მათი შეშფოთებაც ნაკლები იქნებოდა. ის რომ ხედავთ პირველ რიგში ალბათ მთავარი გამსაზღვრელი ფაქტორი არის საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით გაცემული დაპირების არ შესრულება, ასევე სასამართლოში არსებული პროცესები და უზენაესი სასამართლოს დაკომპლექტება ვენეციის კომისიის რეკომენდაციების წინააღმდეგ და ბუნებრივია ამას ემატება პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები.
ფანო მერაბიშვილი პოლონეთში მიემგზავრება განცხადებას ამის შესახებ პატიმრობიდან გათავისუფლებული ოპოზიციის ლიდერი სოციალურ ქსელში აკეთებს. მერაბიშვილი ვარშავაში სეიმის ხელმძღვანელობას შეხვდება, ის სეიმის მიწვევით მიემგზავრება პოლონეთში და შეხვედრები ექნება კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. პოლონეთიდან მერაბიშვილი აპირებს გააგრძელოს გადაუდებელი მკურნალობის კურსი, რომელიც მას თითქმის 7 წლიანი პატიმრობის შემდეგ სჭირდება. ნიკა გვარამიას საქმეზე დღეს საქალაქო სასამართლოში ბრალდების მხარის ერთი მოწმე დაიკითხა, რომელიც ინტერმედია პლუსის ერთ-ერთი დამფუძნებელია. იმ კომპანიის წარმომადგენელი, რომელთანა გაფორმებულ ხელშეკრულებას პროკურატურა სადაუთხრის. პოლიტიკურად მოტივირებული საქმე, რომლის რეალური მიზანი ნიკა გვარამიასთან მთავარი არხის გაჩუმებაა. ნინო გაზდელიანი განაცობს საუბარს საქალაქო სასამართლოს დღევანდელი პროცესის შესახებ. ნინო, საბოლოო ჯამში რითი დასრულდა დღეს ეს პროცესი? მიშა, ინტერმედია პლუსის დამფუძნებელი არის უკვე მეოთხე ადამიანი, რომელიც დაცვის მხარის შეფასებით იძლევა ბრალდებულთა სასარგებლო ჩვენებებს, თუმცა პროკურატურა ამტკიცებს, რომ დღეს მისგან მოისმინეს პასუხები, რომელიც მათ პოზიციებს ამყარებს. იმასთან დაკავშირებით, რომ ნიკა გვარამიამ, როდესაც იგი იყო რუსთავიორის გენერალური დირექტორი, უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების შედეგად ტელეკომპანია რამდენიმე მილიონი ლარით აზარალა. დღეს მსჯელობდნენ ინტერმედია პლუსსა და რუსთავიორს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაზე. ინტერმედია პლუსი არის კომპანია, რომელსაც ჰქონდა რუსთავიორისაგან უფლება, რომ მის კუთვნილ არხებზე განეთავსებინა კომერციული რეკლამა. დღეს პროკურატურა ირწმუნებოდა, რომ სწორედ ორხრივი შეთანხმების საფუძველზე 2015 წელს რეკლამის განთავსების სანაცვლოდ მიღებული რამდენიმე მილიონი ლარი არ გადაირიცხა ტელეკომპანია რუსთავიორის ანგარიშზე და ის კომპანიის ანგარიშზე დარჩა, რის შედეგადაც იზარალა კომპანიამ და კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც დღეს მსჯელობდნენ და ედავებოდნენ გვარამიას, ეს არის ცესხი, რომელიც მან ასესხა ინტერმედია პლუს, თუმცა საბოლოო ჯამში ადვოკატები ამბობენ, რომ ეს თანხაც დაბრუნდა ტელეკომპანია რუსთავიორში და არანაირი ტრანზაქცია არ განხორციელებულა, რომლის საფუძველზეც ტელეკომპანიამ იზარალა. ორმა ფუნდამენტურმა მოწმემ ბრალდების დაადასტურა, რომ არათუ ზიანი, არამედ ერთადერთი სწორი გამოსავალი იქნა მოძებნილი არაერთგზის და რუსთავიორი ცოცხალი როგორც კომპანია დარჩა, იმიტომ რომ ასეთ გადაწყვეტილებებს ვიღებდა. ცესხი არის და როგორ უარყოს პროკურატურა გაუგებარია 200,000 ანგარიშზე დაჯდა და გადმოირიცხა რუსთავიორში. თუ არ არის ჩემი ცესხი 200,000 დაახლოებით ახლა ესე მახსოვს თანხებში, მაშინ რა არის, ეგ უნდა ახსნა, ხო? არც საიდან მოვიდა. ჩიტმა მოიტანა თუ ჰაერმა. ეს არის პოლიტიკური დევნა და მე მგონი ყველას გასაგებია რა ცდილობს და ამას არ ჭირდება ზოგადად ჩემს. პროკურატურა ამბობს, რომ ნიკა გვარამიას არ უსესხებია თანხა ინტერმედია პლუსისთვის, მაშინ როდესაც გარდა ინტერმედია პლუსის საბუღალტრო დოკუმენტაციისა არსებობს TBC ბანკის დოკუმენტაცია, რომელიც ადასტურებს, რომ ბანკში არის შესული ეს თანხა. ამ ოპერაციების შედეგად საბოლოო ჯამში რუსთავიორმა მიიღო იმაზე მეტი თანხა, ვიდრე იმ რისკების პირობებში შეიძლებოდა მიიღო უფრო მეტიც. რუსთავიორი ამ პროცესების შემდეგ კვლავ აგრძელებდა ფუნქციონირებას ჩვეულ რეჟიმში, განსხვავებით დღევანდელი ვითარებისგან, როდესაც ანალოგიურ პირობებში რუსთავიორის დანაკრისები შეადგენს რამოდენიმე მილიონ ლარს, 10 მილიონ ლარს გადააჭარბა უკვე. თანხები მიდიოდა ინტერმედია პლუსში და ჩვენ სწორედ ამას ვედავებით ბრალდებულებს, რომ სწორედ მას შემდეგ, რაც დაიწყო რუსთავიორის კუთვნილი წილებისთან დაკავშირებით დავა, ნიკა გვარამიამ და კახაბერ დამენიამ განიზრახეს, რომ მიეყენებინათ ზიანი, ესე ვთქვათ, რუსთავიორისთვის, აღარ მოეთხოვათ უფრო მეტი თანხა, მოეთხოვათ მხოლოდ რუსთავიორისთვის არსებობისთვის საჭირო თანხები და დანარჩენი თანხები გადაეტანათ ინტერმედია პლუსში. ეს ის კომპანია, რომლის 30%-იანი წელის მფლობელი არის ნიკა გვარამიას უახლოესი მეგობარი. დღეს დაახლოებით 3 საათს ნახევარი ეკითხებოდა ინტერმედია პლუსის დამფუძნებელი და მეორე მოწმის დაკითხვა ვერ მოესწრო, შესაბამისად მომდევნო პროცესი 5 მარტს უკვე გაგრძელდება. ასევე ბრალდების მხარის მოწმის დაკითხვით, ისიც არის ინტერმედია პლუსის მეწილე 30%-ის და როგორც პროკურატურა ამბობს, ამ საქმესთან დაკავშირებით სულ 60-მდე მოწმე ყავს დასაკითხი. ნინო გაზდელიანი საუბრობდა ნიკა გვარამიას სასამართლო პროცესის შესახებ.
ელოდება თუ არა ფინანსთა მინისტრი იმპიჩმენტს პარლამენტის მხრიდან მას შემდეგ, რაც მან დაარღვია რეგლამენტი და საკანონმდებლო ორგანოში არ გამოცხადდა. პანო მაჭავარიანი მისი კანონის ძალით გადაყენებაზე არ საუბრობს ჟურნალისტებთან და კვლავ ამტკიცებს, რომ პარლამენტთან ურთიერთობის პრობლემა მას არ აქვს. ნახეთ შეამოწმეთ ოდესმე საქართველოში პარლამენტარიზმის ისტორიაში ამაზე მეტჯერ თუ იყო ministri მისული, ვიდრე მე ვიყავი ბოლო 6 თვეში, ან თუ გინდა აიღეთ 2019 წელი. ეს რაოდენობები. ეხა ხარისხობრივი ნაწილი. შეიძლება იარო, მაგრამ არაფერი არ გლაპარაკო, ხო? ხარისხობრივი ნაწილი ზუსტად 3 დღით ადრე. რა კითხვებზეც იყო გამოგზავნილი წერილში. წინსწრებად ჩემი ministri საათის მოხსენების ნახევარი დრო დაუთმე ამ კითხვებზე პასუხის გაცემას. იმაზე დეტალურად აღარ უნდა მელაპარაკა, რაც ministri საათის განმავლობაში ვქენი. არ აინტერესებდათ, როცა არ აინტერესებთ, რასაკვირველია, ეს არ მოვა. ხელისუფლებამ უკან დაიხია სერგეი ლავროვი და კრემლის დელეგაცია თბილისში აღარ ჩამოვა. ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტი მაისში გაიმართება სწორედ სტრასბურგში და არა თავმჯდომარე ქვეყნის, ანუ საქართველოს დედაქალაქში. გავრილოვის მოვლენების გამეორება ოცნების ხელისუფლებას როგორც ჩანს აღარ მოუწევს, გადაწყვეტილება დღეს ევროპის საბჭოში მიიღეს და გადაწყდა, რომ მინისტრთა კომიტეტი თბილისში აღარ ჩატარდება. რამდენიმე წუთის წინ სტრასბურგში მინისტრთა კომიტეტის მოადგილების ხდომაზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება ევროპის საბჭოს მინისტერიალის სტრასბურგში გადატანის შესახებ. მოცხადეთ ჩვენი სურვილის შესახებ, რომ მინისტერიალი ჩატარებულიყო საქართველოში და თბილისი ყოფილიყო მასპინძელი. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ 2019 წლის ნოემბრიდან დღემდე იმისთვის, რომ ჩვენს პარტნიორებთან, ასევე ევროპის საბჭოს გენერალურ სამდივნოსთან, გენერალურ მდივანთან კონსულტაციების რეჟიმში განგვეხილა ყველა შესაძლო სცენარი იმისთვის, რომ არ დაზიანებულიყო ჩვენი როგორც ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ქვეყნის რეპუტაცია და ჩვენ გვემოქმედა ორგანიზაციის წესდების და მისი მოდალობების გათვალისწინებით. პოლიციის განსაკუთრებული მობილიზება შეინიშნებოდა დღეს საოკუპაციო ხაზთან, გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო არცევთან. სამართალდამცველები აჩერებდნენ ყველა ავტომობილს, ამოწმებდნენ და იწერდნენ ძღოლების პირად ნომრებს. ადგილზე ანტისაოკუპაციო მოძრაობის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. უკავშირდებოდა თუ არა პოლიციის განსაკუთრებული მობილიზაცია, სწორედ ანტისაოკუპაციო მოძრაობის გამოჩენას ადგილზე ეს გაურკვეველი დარჩა. რატომ ამოწმებთ ყველა მანქანას? სხვა დროს არ ამოწმებთ ხოლმე და დღეს რამე განსაკუთრებული ხდება? ყოველთვის მოწმდება. რატო არ გვიშვებთ ჩვენ და ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებს? ესენს მიმართეთ. საზღვრისპირა სოფელია, ბუფერული ზონაა და რა უსაფრთხოების მიზნით. რა მდგომარეობა არის სოფელსა და თქვენს? კარგი მდგომარეობა. მშვიდობიანი მდგომარეობა. აბა რატომ არის გამკაცრებული ეს სოფელი? ეს არის იმ სტრუქტურების საქმე, ვინც გამოწვევს შინაგან საქმეთა სამინისტროა და თავისი საქმე თვითონ იციან. ჩვენ მივდივართ უბრალოდ სოფელში, სადაც ხალხი ჩვეულ რეჟიმში ცხოვრობს თავის ყოველდღიურობით. მივდივართ იმისთვის, რომ ვესაუბროთ და დავიწყოთ აი ამ სოზღილაკის დანერგვის პროცესი. ეს სოზღილაკი არის ის მოწყობილობა, რომელიც შეამცირებს მინიმუმ ალბათ 50%-ით გატაცებების რაოდენობას. პრინციპული პოზიცია აქვს, რომ ჩვენ არც ერთ სოფელში არ შეგვიშვებენ. რუსული ნომრებიანი მანქანა გააჩერეს, გამოვართეს სტანდარტულად საბუთი, ისე მიაწოდეს და გაატარეს რა და უბრალოდ ამ ქვეყანაში ხო რუსებს უფრო მეტი პატივი აქვთ ჩვენი ეგრეთ წოდებული ხელისუფლების გან ვიდრე ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებს. ინფექციურ საავადმყოფოში დღეს ერთდროულად 13 პაციენტს აკვირდებოდნენ. ეს ყველაზე უფრო მაღალი რიცხვია პაციენტებისა, რომელიც ამ დაწესებულებაში მსოფლიოში კორონავირუსის გავრცელების შემდეგ დაფიქსირდა. თუმცა კითხვაზე არის თუ არა საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევები, პასუხი უნდა გასცეს ლაბორატორიულმა კვლევებმა. თუმცა წინასწარი მონაცემებით ექიმები აცხადებენ, რომ 13 პაციენტიდან არც ერთის მდგომარეობა საგანგაშო არ არის, თუმცა გადამოწმების მიზნით ყველა შემთხვევაში მაინც ლაბორატორიული
ამბულატორიული შემოწმება ტარდება. დღეს დილით უკვე ყავს 13 პაციენტი. გამოირიცხა არცეთან არ დადასტურდა არც A და არც B ტიპის გრიპის ვირუსი. ლაბორატორიული მონაცემებით მნიშვნელოვანი ცვლილებები არ ვლინდება და ყველაფერი ამის შეჯერებით ამ პაციენტების ზოგადი მდგომარეობა არ არის საშუალო სიმძიმისაც კი არ არის. აღებულია ამ 13 პაციენტზე ტესტი და როგორც იცით დღის მეორე ნახევარში, ოღონდ რომელ დროს მე ჩემთვის უცნობია, მინიმუმ ესე იგი 12 საათზეა ლაპარაკი, რომ შედეგები ჩვენთვის ცნობილი იქნება. ამ 13 პაციენტიდან მარტო ერთს ჰქონდა ცხელება 38 და 5 და ჰქონდა ყელის ტკივილი. დანარჩენებს ჰქონდათ ყველას მხოლოდ ტემპერატურული რეაქცია. საფთიაქო ქსელებში კი სამედიცინო პირბადეების დეფიციტია. აფთიაქებში თითქმის აღარ დარჩა სპეციალური ნიღბები და თუ სადმე იშოვება თითქმის ორჯერ უფრო ძვირად. ჯანდაცვის მინისტრი საზოგადოებას ამშვიდებს იმით, რომ ასეთი ნიღბების დეფიციტი კორონავირუსის გამო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებშიც გაჩნდა. ეკონომიკის მინისტრი კი მოქალაქეებს დღეს ხელების ხშირად დაბანისკენ მოუწოდებდა. სამედიცინო პირბადეები თუ გაქვთ? ეხლა ამჟამად აღარა გაგვითავდა სამწუხაროდ გაზრდილი მოთხოვნის გამო. რას უკავშირებთ მოთხოვნის გაზრდას? აი ამ კორონავირუსის ფონზე თავისთავად. ფასი რა არის? ფასი ახლა არ მახსოვს ესე პირად. აი მომატებულია ფასი. ოდნავ მომატებული იყო კი ძველ ფასთან შედარებით. აქ მოსულ ვარ წამლებზე და შევეკითხე მე თქვი. ისა ვიყიდო რა რამდენიმე ცალეს შვილს ჭირდება. ამ წუთში არა გვაქვს. არ გაქვთ გაყიდაში ამ წუთში არ. რატომ დეფიციტია კი. აი რამდენი ხანია რაც დეფიციტია? დიდი ხანია უკვე ჩვენ აფთიაქში იყო, მაგრამ ეხლა აღარ არის. ეს დეფიციტი მსოფლიო მასშტაბით არის შექმნილი და რა თქმა უნდა საქართველოს ამ შემთხვევაში ვერ იქნებოდა გამონაკლისი. მაგრამ ჩვენ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ დამატებით შემოიტანონ მომწოდებლებმა პირბადეების შესაბამისი ღირებულებით. გვაქვს აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია შემომავალ მგზავრებზეც და ასევე იმ მგზავრებზეც, რომლებიც იმყოფებიან ამ ეტაპზე დაკვირვების პროცესში. საფრთხის რისკი, რა თქმა უნდა, მომატებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ყველა ღონისძიება უკვე გატარებული, რაც ჩვენი მოსახლეობისთვის ამ საფრთხის გავრცელების რისკს მნიშვნელოვნად აღწევს. და კორონავირუსის პირველი შემთხვევები ფიქსირდება საბერძნეთსა და ბრაზილიაში. ორივე ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროები ადასტურებენ ინფორმაციას, რომ დაინფიცირებული ადამიანები სწორედ უახლოესი დღეების წინ სწორედ იტალიაში მოგზაურობდნენ. პაციენტები ამ დროისთვის სპეციალურ იზოლატორებში არიან მოთავსებულები. იტალიასა და ირანში კი უსაფრთხოების უმკაცრესი ზომებია დაწესებული. მეზობელი ქვეყნის მთავრობა საკუთარ მოქალაქეებს ამ ქვეყნებში სტუმრობისკენ თავის შეკავებას ურჩევენ. რაც შეეხება ჩინეთს, ეპიდემიის სასიკვდილო ვირუსის გავრცელების ეპიცენტრს, იქ გარდაცვლილთა რაოდენობა 2775-მდე არის გაზრდილი, ინფიცირებულია ჯამში 80,000 ადამიანი მთელი მსოფლიოს გარშემო. მოძრაობა შეცვალეს წევრებმა დღეს პარლამენტში გიორგი ვოლსკის საბჭოთა კავშირის პასპორტი მიუტანეს და ამ ფორმით აქტივისტებმა პარლამენტის ვიცე-სპიკერის საქმიანობა გააპროტესტეს. მას აქტივისტები საბჭოთა ჩინოვნიკად მოიხსენიებდნენ. ახალგაზრდებს სურდათ წერილი და პასპორტი პარლამენტის კანცელარიაში დაეტოვებინათ, თუმცა ისინი შენობაში არ შეუშვეს, რის შემდეგაც აქცია უკვე ქუჩაში გაგრძელდა. მიზეზი არის გია ვოლსკი, რომელიც იყო ცეკას ინსტრუქტორი, რომელიც იყო კომუნისტური პარტიის წევრი და ახლა უკვე დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე არის და ეს ადამიანი დღეს რატომღაც აპროტესტებს, რომ თურმე უკვირს პარლამენტში პერფორმანსი, რომელიც დადგა პარლამენტის ერთ-ერთმა დეპუტატმა და ჩართო საბჭოთა ჰიმნი და ამის გაპროტესტებით არის დაკავებული, მაგრამ ჩვენ გვახსოვს, რომ მას ხმა არ მოუღია მაგალითად გავრილოვის ღამეზე, ის ხმას არიღებს გავრილოვის პატიმრებზე და საერთოდ ის ხმას არიღებს, როგორი იქცევა რუსეთი საქართველოსთან მიმართებაში. არის პირველი მოადგილე, რომელიც ამავდროულად იყო ცეკას ინსტრუქტორი, მას სიმბოლურად მოუტანეთ საბჭოთა კავშირის პასპორტი, მისი სურათით გაუკეთეთ სიმბოლურად, ვინაიდან გიორგი ვოლსკი ვერ აღიქონს თუ რამხელა პასუხისმგებლობა აკისრია მას ამ შენობაში და სწორედ გავრილოვის ღამის შემდეგ გახდა გიორგი ვოლსკი პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და რაც ყველაზე მთავარია, ის სხვა პროდასავლური ადამიანების საპროტესტებს და კონტრაქციებს აწყობინებს მისი გუნდის მიერ მართული ადამიანების მიერ და მოვედით, რომ ხალხს ვაჩვენოთ რეალურად ქართული ოცნების სახე.
სროლის ხმა ისმოდა გურჯაანის საავადმყოფოში დაუდგენელმა პირებმა კლინიკის შენობას რამდენჯერმე ესროლეს. ინციდენტის დროს საავადმყოფოში შეიყვანეს 40 წლის მალხაზ ბადუაშვილი, რომელმაც დაზიანებები გაურკვეველ ვითარებაში მიიღო. მამაკაცი წარსულში თანასოფლის მკვლელობისთვის იყო ნასამართლები. 14 წლიანი პატიმრობის შემდეგ კი ციხე მან 2018 წელს დატოვა. უკავშირდება თუ არა მომხდარი მის კრიმინალურ წარსულს ოჯახი არ საუბრობს და ჟურნალისტების შეკითხვებს აგრესიით იგერიებს. თქვენ ხომ აიგეთ რომ აქ სროლა იყო? კი, მაგრამ არ ვიცი, მდგომარეობა რა იყო რა იყო. სროლა იყო, მეტი არაფერი. მე მოვედი, მე დღეს მოვედი. არ ვიცი. ხმაური იყო რაღაც სროლის ცოტა მეტი არაფერი. როდის? არ ვიცი. გადით რა, არის მაშინ. არ დაულევია და სასმელი და არა, დალია და უბრალოდ წაიქცა და ეგ რა ლაბარაკი არ ვიცი. არა. ხო, თქო მიბძანდეთ. არა, კამერას ხელი. კამერას ხელი. მიბძანდით გარე მიბძანდებით, მაგრამ კამერას გარი. ჯერ არ უნდა იკითხოთ საერთოდ ადამიანს. ხა ბატონო, არა. მიბძანდით ახლა. მიბძანდით ახლა და სანამ ქვით ჩაგიმტრევთ ახლა ეს წუთი. ნაციონალური მოძრაობის წევრი რევას ხარაზი არასამთავრობო ორგანიზაციებს და საგამოძიებო ორგანოებს მიმართავს და სთხოვს დაინტერესდნენ გუშინ აჭარის მთავრობის პრესსამსახურის თანამშრომლის მიერ გაგზავნილი შეტყობინებით, სადაც მხარდამჭერებს პრესსამსახურის თანამშრომელი მიმართავდა და გარკვეულ პირებს, რომელსაც ის ჩვენების სახელით მოიხსენიებდა, სთხოვდა რომ თორნიკე რიჟვაძის სატელევიზიო ინტერვიუ მათ დაელაიქებინათ და ტირაჟი გაეზარდათ. შეტყობინება პრესსამსახურის თანამშრომელმა შეცდომით გააგზავნა ჟურნალისტების საერთო ჩატში, რის გამოც მმართველ პარტიას მძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწია. შეტყობინება ყველა ჟურნალისტმა ნახა, ამის შემდეგ კი პრესსამსახურის სხვა თანამშრომელმა თავის მართლებას სცადა, თქვა, რომ თანამშრომელი, რომელმაც ეს გზავნილი გაუგზავნა ჟურნალისტებს, თავს შეუძლოდ გრძნობდა, ის სამსახურში არ ყოფილა და ფიზიკურად ვერ შეძლებდა ამ წერილის დაწერას. მილიონობით ლარს ჩვენ ვიხდით ტროლების და ბოტების რიჟვაძის ქარხანაში. აი ეს არის ტროლების და ბოტების ქარხანა. საიდანაც საჯარო მოხელებს აბულინგებენ და აიძულებენ რომ დაწერონ კომენტარი რიჟვაძის თურმე აი ამ დიდებუს და 6 მილიარდიან ინვესტიციებზე. საჯარო მოხელების გარდა მათ ყავს მათი მხარდამჭერები, რომლებიც პირდაპირ უტევენ დღეს აჭარის ტელევიზიას კრიზისულ მომენტში და გადახედეთ და ნახეთ ყველა კრიზისულ დროს რივიერას თემაზე, აჭარის ტელევიზიის თემაზე, ყველგან ეს ადამიანები წერენ კომენტარებს, ეს ადამიანები აყენებენ შეურაცხყოფას ხალხს. ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული დანაშაული. ეს გამოძიების გარეშე და სისხლის სამართლის გარეშე ამ თემამ არ უნდა ჩაიაროს, მოვთხოვთ რიჟვაძეს. თბილისის მერის ინიციატივას დედაქალაქის ტერიტორიაზე მეორადი საბურავების და აალებადი ქიმიკატების აკრძალვასთან დაკავშირებით მცირე მეწარმეები კრიტიკულად ხვდებიან. ელიავას ბაზრობის მოვაჭრეები ამბობენ, რომ ახალი რეგულაციების ამოქმედების შემთხვევაში მათ სახლში წასვლა და კომერციული ობიექტების დახურვა მოუწევთ. მთავარმა არხმა ამ სავაჭრო ადგილებში მოიკითხა, თუმცა ვერსად მიაკლია ხანძარ საწინააღმდეგო აღჭურვილობას და ცეცხლ მაქრებს. არ ვეთანხმები რა თქმა უნდა. რატომ არ ეთანხმებით ეს საკითხი? ესენი რო გადაიტანენ სადმე ბაზარს. მერე დააწყობენ ნიკლიეს მოიყვანა, მაგას კი უნდა 3 წელი და 3 წელში კი მოგდება ეს ხალხი შიმშილი. მუშაობა დარჩება მთელი კორპუსი გქონდეთ ერთი 100 კაცი კი იქნება დასაქმებული. მეტი თუ არა. ჩვენ ვერ წყვდავთ ვერაფერს. საქართველოს ყველგან კორპუსის ქვემოთაა რაღაცა ესეთი მაღაზიები და ობიექტები. ჯერ იქნა უნდა იტყოს საერთაშორისო შემოდიდეს დაბალი ხარისხის რაღაცები ქვეყანაში. აი ყვის შემცველობით და ასე შემდეგ. მე ეგ პრობლემა ძნელად მოგვარდება, უხარისხო თუ არ იქნა, არც ეგეთ და ეგრე დააზიანებს გარემოსაც. აქედან გამომდინარე, ჯერ თავიდან უნდა დაიწყონ და არა ბოლოდან. ცეცხლმაქრები თუ ესე მაღაზიებში? არა, აქ არის საჩვენებელი. ჩვენ ესენი გვაქვს საწყობელი ვაგიქეთ. ზარი ღია ტერიტორია არის. იქ არაფერი არ შედეს სასლის რაკლია. შენობაში და რამეს არა ღია ტერიტორიაზე ვარ, ნავის გვაქვს გაკეთებული და იქ გვაქვს ეს არის საწყობები ჩვენი და აქ გვაქვს ეს ნიმუშებად. ინიციატივის შესახებ თბილისის მერმა დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე ისაუბრა და თქვა, რომ საცხოვრებელი ზონების სიახლოვეს მეორადი საბურავების და ადვილად აალებადი ქიმიური ნივთიერებების გაყიდვა უნდა აიკრძალოს. კახაკალაძის თქმით, ამ მხრივ არსებული მდგომარეობა კატასტროფულია და უახლოეს მომავალში მისი თქმით სპეციალური რეგულაციებიც შემუშავდება. თბილისის ტერიტორიაზე მეორადი საბურავების შავი და ფერადი ლითონის, ჯართის,
ექსპლუატაციიდან გამოსული სატრანსპორტო საშუალებების ფეთქებადი ან ამტვერებადი მასალის განთავსებასა და რეალიზაციის წესის დადგენაზე. ამ რეგულაციის მიხედვით ასეთი მასალის განთავსება და რეალიზაცია აიკრძალება გარკვეულ ფუნქციურ ზონებში, როგორიცაა მაგალითად რეკრეაციული ზონები, საცხოვრებელი ზონები და სხვა, არის კონკრეტული უბნები, ქუჩები, სადაც ხდება მაგალითად აალებადი მასალების გაყიდვა და ეს ყველაფერი შენახულია კონკრეტული საცხოვრებელი სახლების სარდაფებში, ასევე საბურავები, ეს არის უსერიოზულესი პრობლემა. ამოქმედება ამ რეგულაციების გავაკეთოთ 1 იანვრიდან. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა კი კიდევ ერთი უნიკალური ძეგლით გამდიდრდა. ქვეყნის მთავრობის 119 დადგენილებით ქართულ ტრადიციულ სუფრას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა და მისი კატეგორიაც განისაზღვრა ეროვნული მნიშვნელობის დონემდე. დადგენილება 18 თებერვალს მიიღო გიორგი გახარიამ და ის ამოქმედდა გამოქვეყნებისთანავე. ქურდობა გორის მუნიციპალიტეტში სოფელ ტყვიავში მსხვილფეხა პირუტყვი მოიპარეს. შემთხვევა სავარაუდოდ გუშინ გვიან ღამით მოხდა. დაზარალებული მერაბიშვილების ოჯახია, მათი განცხადებით 2 პირუტყვი ქურდებმა სადგომიდან გაიყვანეს. ხალხას მერაბიშვილის განმარტებით ზარალი დაახლოებით 5000 ლარამდეა. მომხდარზე გამოძიებაა დაწყებული. სადგომიდან ხვდა цаრიელი. 2 სული მყავდა, არც ერთი სული აღარ იყო შიგნით. კარებები ღია იყო და გაყვანილი იყო ისევ აქეთ ქუჩის მხრიდან. ზარალი ახლა დღევანდელი ფასით მარტო ეგ საქონელი რაც არის 5000 ლარი ორივე. და ახლა იმას მიუმატოთ ის ნამატი უნდა ყოლიყო, იქ წველა მთელი წელი წველა უნდა ქონიყო, იქ ყველი სულ ყველაფერი ეს მიუმატე ახლა უფრო მეტი და მეტი გაც. დღეს ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლაშა ჩხარტიშვილი სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში გამოკითხეს. საქმე ეხება 3 იანვარს პარლამენტის შენობის წინ მომხდარ ინციდენტს, რა დროსაც პოლიციის მაღალჩინოსანმა გოგა მემანიშვილმა ჩხარტიშვილის მიმართ მისი თქმით უკანონო ქმედება განახორციელა. ივანიშვილის რეჟიმის პირობებში დაუჯელობის ფონზე პოლიციელები მიეჩვენენ, რომ ფიზიკური ძალადობა, უკანონო დაკავება, უკანონო ბრძანების შესრულება არის ჩვეულებრივი ამბავი და არაჩვეულებრივი ის არის, რომ თუნდაც გამოძიება მაინც დაიწყო ფორმალურად საპატრულო პოლიციის მაღალჩინოსანი გოგა მემანიშვილის წინააღმდეგ, რომელმაც განახორციელა ფიზიკური თავდასხმა ჩემზე, უკანონო დაკავება აშკარად ბრძანების საფუძველზე და ამასთანავე ადგილი ქონდა მის მხრიდან კამერების გვერდით გარჩევის მცდელობას. და საერთოდ მოძველბიჭო პოლიციელების რაღაც ახალი ფენომენია ყველაფერთან ერთად. ჩვენ ვეცდებით, რა თქმა უნდა, ბოლომდე ვიბრძოლოთ საიმისოდ, რომ დაისაჯოს როგორც მემანიშვილი, ასევე სხვა მოძალადე პოლიციელები, იმიტომ კი არა სისხლის მსმელები ვართ, არამედ იმიტომ, რომ სხვა პოლიციელმა იცოდეს თუ რა უნდა აკეთოს მან და რომ ის უნდა ემორჩილებოდეს კანონს და ასრულებდეს კანონს და არა ვიღაცის უკანონო ბრძანებას. ჩვენ შევიტანეთ საჩივარი პროკურატურაში, ვინ მაღალჩინოსანი პოლიციის გოგა მემანიშვილის მიმართ, სადაც მან ლაშას მიმართ განახორციელა ფიზიკური ანგარიშწორება, ასევე კონკრეტული უკანონო დავალება შეასრულა. დარწმუნებული ვართ მან, რომ ეს დაკავება მოხდა კონკრეტულად დავალების შედეგად და აგრეთვე მან კრიმინალური გარჩევა მოუწყო პოლიტიკოს ლაშა ჩხარტიშვილს. ჩვენ მოვითხოვთ დაჯდეთ ყველა იმ პოლიციელებს და ამ შემთხვევაში კონკრეტულად გოგა მემანიშვილის, ვინც კი ლაშას დაკავებაში, უკანონო დაკავებაში მიიღო მონაწილეობა და აგრეთვე მისი ფიზიკური ანგარიშწორებაში. არასამთავრობო ორგანიზაცია მოძრაობა მომავლისთვის სახელმწიფო შესყიდვების სფეროში არსებულ სავარაუდო კორუფციაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში უტენდეროდ გაფორმდა 8 მილიარდ ლარზე მეტი ღირებულების ხელშეკრულებები. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ სტატისტიკა სახელმწიფო ხელოვნურად ამახინჯებს და გამარტივებულ შესყიდვებს ხელისუფლება გადაუდებელი აუცილებლობით ხსნის. ბოლო 6 წლის მანძილზე ბიუჯეტმა დაკარგა უტენდეროდ გაფორმებული ხელშეკრულებების წყალობით მილიარდ ლარზე მეტი და რაც შეეხება უკვე მსხვილ ტენდერებს და რომელსაც ატარებს შესყიდვების სააგენტო, ეს არის უკვე ერთ პირზე მორგებული, ესე რომ ვთქვათ, შესყიდვები, ტენდერები, სადაც რომ გადავხედოთ სტატისტიკას, ამ შესყიდვების 50%-ში მხოლოდ ერთი კომპანია მონაწილეობს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავების საბჭო როგორც ჩამოყალიბდეს დამოუკიდებელ სტრუქტურად და ის აღარ იყოს დაქვემდებარებაში სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოზე, იმიტომ რომ რეალურად ვიღებთ სურათს, რომ
პირი, რომელიც ნებართვას გასცემს კონკრეტულ ტენდერზე, შემდეგ ამ პირს უწევს პასუხისგება იმ შემთხვევაში, თუ მოხდება რაღაც დარღვევა. აუცილებლად მიგვაჩნია, რომ რაც შეიძლება გამჭვირვალე იყოს ყველა ტენდერზე ინფორმაცია და თითოეულმა ადამიანმა იცოდეს, სად და რაში იხარჯება მათი თანხები. როგორ ირღვევა ოკუპირებულ ტერიტორიებზე რელიგიის გამოხატვის უფლება და რა ვითარებაა რელიგიის თავისუფლების მხრივ ქვეყანაში. რელიგიის სააგენტომ 2018-19 წლების ანგარიში წარმოადგინა. დოკუმენტში წერია, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანების უფლებები უხეშად არის დარღვეული. მოსახლეობას შეზღუდული აქვს რელიგიის გამოხატვისა და გადაადგილების თავისუფლება. აკრძალულია ქართული მართლმადიდებლური სასულიერო პირების გადაადგილებაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ანგარიშის დიდი ნაწილი კი აფხაზეთს ეთმობა იქ არსებულ ვითარებას, სადაც მართლმადიდებლურ ტაძრებში წირვა-ლოცვა ქართულ ენაზე არ მიმდინარეობს, ასევე განადგურებულია საკულტო ნაგებობები. მთავარი მტკივნეული გახლავთ ჩვენი სახელმწიფოს ეს გახლავთ რელიგიის თავისუფლება და დარღვევები ოკუპირებულ ტერიტორიებზე. აქ მე გულისხმობ აფხაზეთის რეგიონს და გულისხმობ ცხინვალის რეგიონს. სომხური ეკლესია, ეს გახლავთ კათოლიკური ეკლესია და ლუთერული ეკლესია გადადიან და აფხაზეთის ტერიტორიაზე ხვდებიან საკუთარ მრევლს ეკლესია და სწორიც არის ადამიანის უფლებების განხორციელების თვალსაზრისით ვერ გადადიან მხოლოდ ქართველები და მხოლოდ მართლმადიდებლები და რა არის ეს თუ არა პირდაპირ სეგრეგაცია და დისკრიმინაცია რელიგიური და ეთნიკური ნიშნით. რაც ყველაზე მთავარია, ამავე დროს ხდება ქართული ისტორიული კვალის და ქართული კულტურული მემკვიდრეობის წაშლა, განადგურება. ინდოეთში ადგილობრივ მოსახლეობასა და პოლიციას შორის შეტაკებას 20 ადამიანი ემსხვერპლა, დაშავებულია 200-ზე მეტი დემონსტრანტი. მათ ნაწილს ჭრილობები ცეცხლსასროლი იარაღიდან აქვთ მიყენებული. ინციდენტი ნიუ-დელის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში მოხდა. სამართალდამცველების განცხადებით, აქციის მონაწილეების უმეტესობა სამთავრობო შენობაში შეჭრას ცდილობდა. მოსახლეობის უკმაყოფილება კი ხელისუფლების მიერ მიღებულმა ახალმა კანონმა გამოიწვია, რომელიც არამუსლიმი ემიგრანტებისთვის მოქალაქეობის მინიჭების პროცესს ამარტივებს. რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს ამერიკის შეერთებული შტატები 1 წლით ახანგრძლივებს. სანქციები კრემლის მაღალჩინოსნებს და რიგ რუსულ კომპანიებს ყირიმის ანექსიისა და აღმოსავლეთ უკრაინაში საომარი მოქმედებების დაწყების გამო 2014 წლიდან აქვთ დაწესებული. ამერიკის ხელისუფლების პოზიციით რუსეთის პოლიტიკა რეგიონში საფრთხეს უქმნის მეზობელი სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს და მის უსაფრთხოებას. ესეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 9 საათზე დაბრუნდება.